მართ სიტყვა შეიცავს წმიდა საკითხებს. დარწმუნდით, რომ ხართ ღირსეულ მდგომარეობაში. თუ შესაბამის ყურადღებას არ მიაგებთ, ეგ მხოლოდ თქვენ გამართლებს შეუსაძლო გახრწნილობაზე იმეტყველებს. თქვენ არაუბრალოდ უარს ამიყვებთ მე, რამე თუ მე ჩემი ბატონის მაცნე ვარ. დღეს არის მართრწმენისთვის ტკბილმწარე დღე. ეს სიტყვა შეეხება რომის ვითომ მღვდელმთავართ პირველს, კონსტანტინოპოლის მღვდელმთავართ პირველს, ამერიკის გარე მღვდელმთავარ ელპიდოფოროსს, მცხეთა-თბილისის ყოვლად მღვდელმთავართ პირველს, იერუსალიმის მღვდელმთავართ პირველს და სხვებს. რომის ვითომ მღვდელმთავართ პირველთან დაკავშირებით. მან განაცხადა, ყოველი რელიგია გზა არის ღმერთად და სხვაგან. ერთობა, ერთნაირობა არ არის და თქვენი კულტურული და რელიგიური ვინაობათა სხვაობა არის საჩუქარი ღვთისა. მან ამით შემაძრწუნებლად უღალატა ჩვენს უფალს, რამე თუ ეგრეთ წოდებული მაჰმადის ჰერესი ასახიჩრებს სახარებას, ასახიჩრებს ღმერთს, ასახიჩრებს მუდამარს იეშუა ცხებულს, მისი გაგების მიღმა ღვთიური მსხვერპლის წაღებით, ხოლო მან ამას უწოდა საჩუქარი ღვთისა. მან ამით უღალატა სიტყვა ერთს, სიტყვა წმიდას, სიტყვა კათოლიკეს, სიტყვა სამოციქულოს, რამე თუ არც არს ჰურია, არცა ელინი, არც არს მონა, არცა დაუტვირთავი, არც არს მამრი და მდედრი, ყოველნი რამე თუ თქვენ ერთი ხართ, შინაცხებულსა იეშუასა. და უნდა იყოთ ჩემდა გადადებული, რამე თუ წმიდა ვარ, მე იაჰვე და განგაცალკევეთ თქვენ ხალხთაგან, ვით არ მედი იყოთ ჩემი. გამართლება და ღვთისა გავლით რწმენისა იეშუასა ცხებულისა, ყოველთა და ერთთა მორწმუნეთა, არ რამე თუ არს სხვაობა. არამედ დაღა თუ ჩვენან ანგელოზი ზეციდან ახარებდეს თქვენ და საპირისპიროდ რომელი გახარეთ, ანათემა იყოს. ეს დამაკმაყოფილებელი სამხილია, რომ რომანული კათოლიკური სამწყსო წარწმედილია, რამე თუ მისი პრიმუს სუპრა პარესი ღვთაების მიერ ცხებულის სხეულიდან ღვთის გმობისთვის განუსაზღვრელად მოკვეთილი ჩვეული ჰერეტიკოსია. ხოლო ყოველ პიროვნებას, რომელიც არ მოინანიებს, არამედ დარჩება მისი ჰერეტიკული ვითომ მღვდელმთავრის ქვეშ, მოუწევს პასუხი აგოს ღვთის წინაშე, მართ განსჯის დღისას. ეს გაფრთხილებაა მამასგან, ანუ ღმერთისგან, რომელიც უნდოდა, რომ თქვენთვის გადმომეცა, რომანელო კათოლიკეებო. თუ პაპის სიტყვები ჭეშმარიტი იყო, მაშინ რა აზრი აქვს რომანელ კათოლიკეობას? ჭეშმარიტად გეუბნებით. თქვენი საიდუმლოებანი მადლისგან დიდი თვითმოკვეთის მერე დაცარიელებულია, ხოლო თქვენი ზიარება სატანათა ზიარებაა. ნამდვილად თქვენ აპარაციებში სატანებს ეთაყვანებით. იგულისხმება, რამე თუ ბნელს და ნათელს აღურებთ, იგივეა, რომ სატანებს ეთაყვანებოდეთ. ახლა, მამას მადლით და მოწყალებით ამას აგიხსნით. გვერდზე გადავდოთ რომის მღვდელმთავრის უზენაესობა. მხოლოდ ის ჭეშმარიტება, რომ რომანელი კათოლიკეები სულიწმიდის ძიდან გარდამოსვლას ახსარებთ, მოწმეობს, რომ მთელი ეს დროა ხიბლში ხართ და არ გაქვთ წმიდა სამების გაგება. რამე თუ ჭეშმარიტი და მამას მიერ ჭეშმარიტად ჩემთვის გამოცხადებული ჭეშმარიტება წმიდა სამებაზე ასეთია. მამა არის გონება, ძე მამას მიერ ნაშობი საკუთარი ხატება, რომლის გავლითაც ყოველი შეიქმნა, ხოლო სულიწმიდა გონების გახანგრძლივება, რომელიც ქმედობს ქმნილებაში და აღავსებს მართლმონათლოდ. ხოლო ღმერთი არის ერთი. მამა, ძე და სულიწმიდა თანამუდამარსია. რამე თუ თუმცა ძე ნაშობია, ღმერთი მუდამ ყოვლისმცოდნეა, ხოლო თუმცა სულიწმიდა გახანგრძლივება მამას და სულიწმიდას ისევე ვერ გაყოფ, როგორც თავსა და სხეულს. იგივე შემადგენლობას დაინახავთ მხოლოდ ადამიანში, რამე თუ იგი ღვთის ხატებაშია შექმნილი. ახლა არის განსხვავება ღმერთსა და ადამიანს შორის, თუმცა არ არის მამას ნება ახლა ამაზე განვავრცო. შესაბამისად ეს ცხადს ყოფს, რომ აზრი სულიწმიდა ძიდან გარდამოდის, არის უაზრობა. ხოლო არ უნდა იყოს სადავო ის, რომ სულიწმიდა მამას მიერ ძის სახელმწიფოებითაა გამოგზავნილი, ცხებულისა და ეკლესიის ერთობაში,
ხოლო შეიძლება ითქვას, მამისა და ძის გამოგზავნილია ერთად. ახლა, რომის ვითომ მღვდელმთავართპირველი თუ ოდესმე მართლმონათლული იყო, იგი განუსაზღვრელად მოკვეთილია ეკლესიიდან. თუ არასდროს ყოფილა, მაშინ შეუძლია მოინანიოს, მართლრწმენა მიირქმას და მართლმოინათლოს, როგორც ნებისმიერ წარმართს და შეიქმნას მკვიდრი ჭეშმარიტი მრევლისა. რომანელო კათოლიკეებო, იცოდეთ, მას შემდგომ რაც რომის მღვდელმთავართპირველმა თავი მოიკვეთა და მადლი დაკარგა, კონსტანტინოპოლის მღვდელმთავართპირველი გახდა პირველი თანასწორთა შორის და მიიღო წოდება ახალი რომის მღვდელმთავართპირველი, ანუ იგია რომის ტახტის მემკვიდრე. აღმოსავლეთის მართლმადიდებელთათვის რომანული კათოლიკეობა უნდა იყოს ყოვლად დაგმობილი, ჰერესნი და მოძულებული. მამას ნებისამებრ კონსტანტინოპოლის მღვდელმთავართპირველი და ამერიკის გარე მღვდელმთავარი ელპიდოფოროსი წარმართებთან ერთად ლოცვისთვის არიან ეკლესიიდან განუსაზღვრელად მოკვეთილნი, რითაც მათ შეაფურთხენ მარცხებულის წმენის მოწამეებს და უღალატენ ღმერთს. ღვთივ მოკვეთათა პირველი სია. გახსოვდეთ, ეს არის ღვთივ თქვენი შესწორებისთვის, მამის მოსიყვარულეობა. ყოველ სასულიერო პირს, რომელმაც წილი იღო მანჰეტენის საეპისკოპოსო ფსევდოეკლესიაში თაყვანისცემაში, განუსაზღვრელად ანათემა. თუ განაგრძობენ ეკლესიის წევრებად ქმედებას, მათ დაგმობად იქნება. რა გჭირთ, თქვენ ღვთის მტრებზე უარესები ხართ. თქვენ არ გიყვართ, ჩემი მამა. ჩვენი უფლის სულისა და ხორცის მაკურნებელი ზიარების საიდუმლოების შეურაცხყოფისთვის. ბოსტონის მიტროპოლიტ მეთოდიოს, ელპიდოფოროსთან ერთად. განუსაზღვრელად ანათემა. ყოველი წმინდა სინოდის წევრი, ამერიკის ბერძნული მართლმადიდებელი საარქიეპისკოპოსი. ღვთივ განუსაზღვრელად ანათემაა. ელპიდოფოროსის არდაგმობისთვის. იტალიის მიტროპოლიტი პოლიკარპი განუსაზღვრელად ანათემაა. მღვდელმთავარი ირინეი დობრიევიჩი განუსაზღვრელად ანათემაა. მიტროპოლიტი კალისტოს ვერე განუსაზღვრელად ანათემაა. ეკლესიას არასდროს დაუკარგავს სიერთე. არიან ზოგნი, რომელმაც თავნი მოიკვეთეს. არის სიყვარული, რომელიც ისწავლეთ მამაჩემისგან. ხარდაჭერა სხვათა ხიბლთა. ბულგარეთის ტიხონ ივანოვი და სხვანი სასულიერონი პირნი, რომლებმაც პოპის წინაშე დაიჩოქნენ, განუსაზღვრელად ანათემა არნ, დაღა თუ აკოცენ მის ხელს. რომანელ კათოლიკეებს მოშურნეობა აქვთ ქრისტეს ვნებისთვის, კვლავ ისინი პურგატორის ჰერესს ახსარებენ, რომელიც შეურაცხყოფს მამას მსხვერპლს. როგორი გახრწნილი შვილები ხართ, რომ რომის ჰერეტიკოსი ვითომ მღვდელმთავრები ამ ქვეყნიურად ჩინებულნი არ იყვნენ, დიდი ხნის უგულველყოფილნი გეყოლებოდნენ. კვლავ აკეთებთ, როგორც საკუთარი თვალებით თვლით, ღალატობთ ღმერთს. ჩემი მამა არ გიცნობთ თქვენ. ჩემი ცნობით, ფანარში მოიხსენიეს პოპი ბენედიქტი ეკლესიის იერარქთა შორის. ყოველი პასუხისმგებელი განუსაზღვრელად ანათემაა. უკრაინის მართლმადიდებლური ეკლესია, რომლის ავტოკეფალიაც აღიარეს, ჩემი ცნობით, კონსტანტინოპოლმა, ალექსანდრიამ, კვიპროსმა და საბერძნეთმა, მთლიანი უკრაინის მართლმადიდებლური ეკლესია, ღვთივ განუსაზღვრელად მოკვეთილია ეკლესიიდან. ყოველი, რომელმაც ჩვენი უფლის, სულისა და ხორცის მაკურნებელი ზიარების საიდუმლოება მავნებლურად შეურაცხყო, კოვიდის გარშემო თუ სხვა, განუსაზღვრელად ანათემაა. ხოლო ყოველ პიროვნებას, რომელიც არ მოინანიებს, არამედ დარჩება მისი ჰერეტიკული ვითომ მღვდელმთავრის ქვეშ, მოუწევს პასუხი აგოს ღვთის წინაშე, მათ განსჯის დღისას, ხოლო თანამოიკვეთებიან. ცხეთა თბილისის ყოვლად მღვდელმთავართპირველზე. მან აკურთხა მრევლი, წასულიყო საგალობლად რომანელ კათოლიკეებთან და სამწუხაროდ მათ წარმართებთან ერთად იგალობეს. თითოეული მართლმრევლის წევრი, ან მცხეთა თბილისის ყოვლად მღვდელმთავართპირველი უნდა განუსაზღვრელად მოკვეთილიყო ეკლესიიდან. ხოლო რამე თუ მრევლმა შეცოდა მისი დაუდევრობით, მამას ნება, მცხეთა თბილისის ყოვლად მღვდელმთავართპირველის განუსაზღვრელად მოკვეთა წმინდა ეკლესიიდან და მას ვერ შეცვლის მრევლის წევრთა მიერ თვითმოკვეთის მჯობინება. არამართლმადიდებელთანა ლოცვა არის არამსუბუქი რამ, აღრევაა ნათელის და ბნელის, ჭეშმარიტების და სიცრუის, კარგის და ბოროტის. არის სხვა გამოთქვისეულსაძლოდ მძიმე დაბრკოლებაც. საკათედრო ტაძრიდან ქადაგებულა ბევრი არასწორი რამ, როდესაც მკაცი გაფრთხილებაა, რომ ყოველ სიტყვაზე პასუხისგება მოუწევს ყოველ მქადაგებელს.
რომ შევაჯამო დამღუპველობა ამ ქადაგებათა, ეს არის ჩეულად გამეორებული მოწოდება ნაქადაგები. თაყვანი ვცეთ ღვთისმშობელს. არა ღრმა პატივი, არა კრძალვა, არამედ თაყვანი. ვიმეორებ, თაყვანი. ეს სრული გამოუგნებელი, როგორ გადაიხედა ჰერესია. კვლავ უფრო 23:11-20-24. წმინდა გიორგისთვის ჭეშმარიტი გზა და ცხოვრება იყო უფალი ჩვენი იესო ქრისტე. მან სხვა გზა არც იცოდა, მას არც სურდა სხვა გზის სიარული და ამიტომ დიდი სიმტკიცითა და სიმამაცით შეუდგა ქრისტეს გზას. ამიტომაც გვიყვარს და ვეთაყვანებით მას. სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტ შიოს მუჯირი ქადაგება გიორგოვის დღესასწაულზე. თბილისი 2016 წელი 7 დეკემბერი. ძველი სამების ტაძარი. აღსრულდა პანაშვილი ჰერეტიკოსი მღვდელმთავარი ილარიონ სამხარაძის. სადაც ილია მივიდა და წილი იღო, კვლავ უფრო ეპისკოპოსი უწოდა. ვაშასადამე, რამე თუ წმინდა სინოდს არ დაუგმია ილია ამისთვის, მამასნებით თლიანი წმინდა სინოდი განსაყდრებულია და ამიერიდან იქნებიან იღუმენები. თუმცა ვითარების მოგვარებამდე ეპარქიებზე საზრუნავად შეინარჩუნებენ დგომებს. მამასნებისამებრ მხოლოდ მოსაყდრე შიო შეინარჩუნებს დგომას, რათა შესაძლოა არ შეიბღალოს ჩემი აღსაყდრების სიწმინდე და რამე თუ მორჩილებაში არასწორად აღზრდილი მსხვერპლია. ურჩობის შემთხვევაში განიკვეთებიან. თქვენ მამას ერთგულები ხართ, თუმცა ილიას უფრო. და უფრო ის იგი მიირქმეთ მამად, ხოლო მამა თქვენი ქმედებებით მოიძულეთ. და თქვენ მრევლის დაცვაში გულის სიმხდალე აჩვენეთ. დროთა განმავლობაში თქვენ მას სიმხდალემ, სიჩუმემ და უმოქმედებამ გამოთქვი შეუსაძლო განადგურება დაუშვა. ეს ზოგადად მართლმადიდებლებსაც ეხება. მამას ნებისამებრ რომ ცდილობდეთ ცხოვრებას, ახლა ნათელი დედამიწაზე ბნელზე მაღლა იდგებოდა. თუმცა თქვენი ნელთვილობის გამო დედამიწა სიბნელეშია გახვეული. ო ჩემო ყოვლად საყვარელო ილია, როგორი მწარია შენი მოკვეთა. ღვთივ მე შენთვის ბრწყინვალების ჯილდო უნდა გადმომეცა და ღვთივ იქნებოდი დიდების გვირგვინოსანი. თუმცა სირბილე და არაყურის მჭრელობა განსხვავდება, ხოლო ღვთივ გეუბნები, შენი გადაცნომები 10-დან 10 სიმძიმისაა. ბევრი რომ გადახედილი იყო, თუმცა ეს მეტისმეტად შორს წავიდა. ხოლო მღვდელმთავრები, რომელნიც ისეთ შორს წავიდნენ, განუსაზღვრელად ან დროებით განიკვეთებიან. იობი, ერისკაცობაში ელგუჯა ზურაბის ძე აქიაშვილი, განუსაზღვრელი. ვახტანგი, ერისკაცობაში შამილ ბადრი რუბენის ძე ახლოდიანი. 7 თვე. დიმიტრი, ერისკაცობაში ნოდარ შოთას ძე შიოლაშვილი, 6 წელი. ივანე, ერისკაცობაში გურამ ვახტანგის ძე გამრეკელი, 5 თვე. ანდრია, ერისკაცობაში ამირან ანატოლის ძე გვაზავა, 9 თვე. ანტონი, ერისკაცობაში რუსლან სულიკოს ძე ფულუხია, 12 წელი. ზოსიმე, ერისკაცობაში შოთა გიორგის ძე შიოშვილი, 7 თვე. იოსები, ერისკაცობაში გიორგი მილენის ძე კიკვაძე, 8 თვე. სტეფანე, ერისკაცობაში სტეფანე გრიგოლის ძე კალაიჯიშვილი, 10 წელი. ნიკოლოზი, ერისკაცობაში პაატა გივის ძე ფაჩუაშვილი, განუსაზღვრელი. საბა, ერისკაცობაში ზაზა როინის ძე გიგიბერია, 3 წელი. იაკობი, ერისკაცობაში კონსტანტინე უსუფის ძე იაკობიშვილი, 10 თვე. ივანე, ერისკაცობაში ნიკოლოზ თამაზის ძე შომახია, 7 თვე. გრიგოლე, ერისკაცობაში გურამ გრიგოლის ძე ბერბიჭაშვილი, 9 წელი. ზენონი, ერისკაცობაში იმედა შოთას ძე იარაჯული, განუსაზღვრელი. სიმეონი, ერისკაცობაში თეიმურას თამაზის ძე საკაშვილი, 9 თვე. გალობა არ არის პერფორმანსი ხალხის გართობისთვის. გალობა არ არის საუკანაფონო მუსიკა. გალობა არის უფალზე და გალობა არის უფლის თაყვანისცემისთვის. სუფრა არ არის ლიტურგიის გაგრძელება. კვლავ უფრო ჭამა გარდა უფლის სადღესასწაულოთა ან სმა გარდა წყლის ან უფლის სადღესასწაულოთა მიუღებელია, როდესაც მამას მსხვერპლთან დაკავშირებულ რამენზეა შეხება, გარდა საგანგებო მდგომარეობისა. ხოლო სიტყვის სუფრა მაგივრად გამოიყენეთ სიტყვა სალაღობო. ტაბულას მოხსენებით, დასავლეთ ევროპის არქიმანდრიტმა გაბრიელ ხურცკაიამ განაცხადა, არალეგიტიმური პარლამენტის მიერ არალეგიტიმურად არჩეული არალეგიტიმური პრეზიდენტი. ეს ქართველი ერის აბუჩა დაგდება. ღვთივ ბრძანებ,
სედიციისა, ანუ დაფუძნებული წესრიგის წინააღმდეგ ამბოხებისკენ მიდრეკილი ქმედებობის და ყოფაქცევას შეუსაბამოსათვის გაბრიელ ხურცკაია განუსაზღვრელო დანათემაა. ღვთივ ბრძანებ სახელმწიფოს მტრობის, საუფლისწულოს ზეითი ღალატისა და საუფლისწულოსა და ეკლესიის სიზღისთვის სალომე ზურაბიშვილი განუსაზღვრელო დანათემაა. გიორგი აბდუშელიშვილი განუსაზღვრელო დანათემაა. იერუსალიმის მღვდელმთავართ პირველმა წმინდა მირონი შეურაცხყო დამაშყოველმა თანაპასუხისმგებელმა. იერუსალიმის მღვდელმთავართ პირველი გამხდარა დაბნეული. თუმცა ეკლესია დროთა განმავლობაში იყო დაბნეული, რამე თუ მონარქია მამას ნებას აცდენილია და არის მისი მეუფების უგულებელყოფა, კვლავ იერუსალიმის მღვდელმთავართ პირველს არ გააჩნია საბაბი, რადგან მონარქი წარმართია. შესაბამისად, მართ იერუსალიმის მღვდელმთავართ პირველმა შეცოდა მამას წინაშე. მამას ნებისამებრ იგი და ყოველი თანაპასუხისმგებელი სამღვდელო პირი განუსაზღვრელად მოკვეთილნი არიან ეკლესიიდან. წმინდა ზეთისცხება არის ნიშანი სულიწმიდიანობის. მამას მიერ ნაჩუქარი დალუქვის, მხოლოდ მართლმონათლულთა შინა დამდგერი მართლმსხებულის მართსულის. ეს არის ჭეშმარიტი გაგება. მამას ნებისამებრ მათ წოდებათა ადგილ ჭერი მე ვიქნები, ვიდრე მსოფლიო საეკლესიო კრება და წმინდა სინოდნი არ გამოარჩევენ ძმათაგანთ. მმართველი გუნდის ან და ხალხის ნება გაირკვევა, თუმცა ეს ვერ შეცვლის უფლის ნებას და მამას ნებავს ჩემი აღსაყდრება. მამას ნება ავაგოთ ყოვლად დიდებული მსოფლიო საეკლესიო სენატი მცხეთაში, ხოლო მანამდე მსოფლიო საეკლესიო კრება მისაღებია საქართველოს პარლამენტში იმართებოდეს. მამას ნება მხოლოდ აღმოსავლეთის მართლმადიდებლებმა იყვნენ წილი მშენებლობაში. არ მგონია ესენი დააბრკოლოს ამჟამინდელმა მთავრობამ. მამას ნება მცხეთა სამეუფეო ქალაქ სახელმწიფო იყოს პირდაპირ ჩემი თაობის ქვეშ. მით უმეტეს მნიშვნელოვანია თუ სენატი აიგება, თუმცა მამა ამაზეც ძალას არ დაატანს, ხოლო მამას ნება მღვდელმთავართ პირველთ მიეცეთ მოქალაქეობა და დიპლომატიური იმუნიტეტი, რამე თუ ისინი მამას მთავარი ელჩები არიან დედამიწაზე. გარდა ამისა, მოქალაქეობა ხელმისაწვდომი რომ იყოს მართლმადიდებელთათვის, რომელთაც სურთ ღვთისმმართველობურობის ქვეშ ყოფნა. კვლავ უფრო, მამას ნებისამებრ მცხეთის მღვდელმთავართ პირველი უნდა იყოს პირველი თანასწორთა შორის, რამე თუ იერუსალიმის შემდეგ მცხეთაა ღვთის ყველაზე მადლიანი წერტილი და ახალი კონსტანტინოპოლი და უფრო ახალი რომი. არ იქნებოდა ღვთისნება ჩემთვის განმეცხადებინა ეს ერთპიროვნულად, თუმცა რამე თუ კონსტანტინოპოლის მღვდელმთავართ პირველმა თავი მოიკვეთა და ღმერთმა უარყო მისი ოფისი, სასიამოვნოა მამასთვის, მე რომ მის მიერ გავაკეთო ეს განცხადება. აზრობრივია, რომ მცხეთის მღვდელმთავართ პირველმა იცოდეს ქართული ენა. ზოგადად ეს ძმათა ასარჩევია და თუ საქართველო არ მიიღებს ჩემს ღვთისმმართველობას, მაშინ მამას ნებავს მე ვიყო მცხეთის ყოვლად მღვდელმთავართ პირველი. კვლავ უფრო, მამას ნებავს რუსეთმა სრულიად ქვეშ შემავრდომოს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი. თუ მოთხოვნა უარყოფილი იქნება, მამას ნებავს პასუხისმგებელთა ანათემატიზაცია. მიზეზი თუ რატომ ანათემატიზაცია ამ შემთხვევაში და რამაც საქართველოს შემთხვევაში არის, რომ რუსეთს ან ამჟამინდელ ხელისუფალთ ან ხალხს გააჩნიათ არა მისაღები კუთვნილება მათზე ღვთის თვალსაჩინოში. ვიდრე გადმოცემა განხორციელებული იქნება, ღვთივ მოუწოდებ თავისუფალ მგზავრობას საზღვრებზე და ყველა მოისმინოს. მე ვარ მართ ღვთის მართ სამბრძანებლოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი დედამიწაზე და მე ვარ ღვთის დაცვის ქვეშ შემსრულებელი ჩემი მოვალეობისა. ხოლო წოდება მამას ნება არაა მსოფლიო მღვდელმთავართ პირველი, არამედ ყოვლად მღვდელმთავართ პირველი. ყოვლად მღვდელმთავართ პირველი და ყოვლად მღვდელმთავართ პირველი განსხვავდება იმით, რომ პირველი გამოხატავს კათოლიკოს მღვდელმთავართ პირველობას, ხოლო მეორე თანასწორთა შორის პირველობას. და რომელმა შეიძლება ინდომოს შორის თქვენს იყოს უწინარესი, იქნება ყოველთა მონა. რომ თქვა წმინდანების ლოცვას განსაკუთრებული მადლი აქვს, არასწორია, რამე თუ მამას მიუკერძოებლად ანაღვლებს ყოველივე და მართალია ხანდახან იგი ნებობს ისაქმოს მის წმინდანთა გავლით, რომ აჩვენოს კაცთ, ვით არმედ არს აღმატებულობა მისთვის გადადებულობაში. ნებისმიერი, რომელი ხედავს ღმერთს შორ და არსებად, არ იცნობს მას და მის მიღმა ყოვლად მყარებ მამის მოსიყვარულეობას ჩვენ მომართ.
რამე თუ იგი ღვთაევანებს ჩვენ ყოველ ნასონდქში და რამე თუ მან მისი სიყვარულიდან ასცა მისი სიცოცხლე ჩვენთვის, არა ნებისმიერი ჩვენი გაკეთებულის გამო. მამაჩემის თვალსაჩინში არც ერთი ცნობიერი მის ქმნილებათაგანი იმსახურებს დგომას ნებისმიერ სხვაზე და კარგი ბრკოლებით შეგიძლია გზა მისცე ღვთის მადლს, მაგრამ არასოდეს შეგიძლია გააკეთო ნებისმიერი, რომ მოიპოვო იგი. არავინ არც მართალი სხვა გარდა მამისა და არ არის ცხონება მის გარეთ. ღვთის განკარგულებით უნდა ეს იყოს ნაქადაგები ეკლესიებში მისი მღვდლების მიერ, რამე თუ მისმა შვილებმა უკეთ იცნობონ იგი. რამე თუ ნამდვილად თითოეული მათგანი დამსხდარია მასთან ერთად, რომელი არის ღმერთი საღვთო საყდარზე ერთობაში ცხებულისა და მისი ეკლესიისა. ცალკე ჩემგან არა კარგი შეგიძლიათ გააკეთოთ. კიდევ უფრო იცოდეთ ეს, დედა ხორცშესხმული ღვთისა, ვიდრე იყო მაშ, იყო ასული ღვთისა და უწინარეს არს ასული ღვთისა და მერე მშობელი ხორცშესხმული ღვთისა. და იგი განსაკუთრებული კრძალვისაა, რამე თუ მისი ხორცი წილ ხორცშესხმული ღმერთის ხორცია და როგორც დედამ ბრძანებლისა ატარებს საპატიო წოდებას დედოფლისა, ანუ დედაუფლისა. თუ ფიქრობთ, რომ თქვენი ლოცვით ვინმეს აცხოვნებთ, ანდა რომელიმე წმინდანის ლოცვა ვინმეს აცხოვნებს. ჰოი, არ გაქვთ ცნობა ღვთისა და ხართ ხიბლში, დაღა თუ გამოთქვ შეუსაძლო გმობა ყოვლად მადმოკლებულ უფლის განმშორებ მათ ცოდვილ აზროვნებაში. ხართვით დაწყევლილები, რომლებიც ზიარებაში ხატებს ჩააჭრიან. კიდევ ღვთივმინდა ნათელყო, რომ დაუძახო ღვთისმშობელს დედოფალი, როგორც მდედრობითი მბრძანებელი, ანუ ვასილისა, არასწორია, რამე თუ მართს წოდება ეკუთვნის ქრისტეს სხეულს, ეკლესიას საერთოდ. ღირს მართს ირთულეთ, გახდე ვინადაც ღმერთმა შეგქმნა რომ იყო. და ასეთია ღვთისნება თქვენი ცხოვრებისთვის. და თუ არანებიერნი ხართ, დახარჯოთ თავნი თქვენი ყოველდღე ატანით ჯვართა თქვენთა მადლთა ღვთისა, გადანაწერ მქონეობით თავთა თქვენთა სრულიად მამაზე, ნდობით მის შესაბამისად. მაშინ ცხოვრობთ ცოდვაში და თქვენი რწმენა მკვდარია და თქვენი რელიგია ამოებაა. და თუ არ ახსარებთ ღმერთს შესაბამისად მართ რწმენისა, მაშინ გრწამთ თქვენი წარმოსახვის ნაყოფი და ხართ თაყვანისმცემელნი სატანათა და თქვენი ქრისტიანობა ყალბია. კვლავ გეუბნები, არა რომ მირწმუნო მე, არამედ მოიძიე ღმერთი მთელი შენი გულით და თავმდაბლობით გულისა. მოიძიე ჭეშმარიტება ნებიერებით მიიღო ჭეშმარიტება, როგორც ჭეშმარიტება აცხადებს თვის თავს. ქრისტემ აიტანა ჯვარი, მაშასადამე მასში ჩვენ შეგვიძლია. და არაფერი გქონდეთ გასაკეთებელი მათთან, რომელნი ბილწავენ მამას წოდებას. უსაფრთხოდ ეძახიან თვით თავთ ქრისტიანებს. მაგრამ აკნინებენ და ვილწავენ საიდუმლოებებს ზიარებისა, ქორწინებისა, მღვდლობისა და აღურაცხელი სხვა წარწმედა წინაშე სამწმიდა ღვთისა. რამე თუ დაწყევლილნი არიან წინაშე მისსა და თუ ნებისმიერი ამგვარი ნაპოვნი იქნება ეკლესიაში, განუსაზღვრელად ანათემა იყოს. ესენი არიან რომელნი ახსარებენ რომ არიან ქრისტეს ეკლესია, სახარების სუფთა ქადაგებისა და ქრისტესეულისა საიდუმლოებური ყოფისა, მაგრამ არ იყოთ გაცრუებულნი. რამე თუ თუმცა ქრისტეს იმტკიცებენ, მათ აქვთ შენაფურთხები მათ სახეში ჩვენი მხსნელისა და ღვთისა და მათი ქმედებები გმობს მათ. ესენი არიან ისინი, რომელნი ახსარებენ მართლმადიდებლები არიან, მაგრამ არიან ანათემა წინაშე მამისა. როდესაც ანათემას ვსიტყობ, ანათემას ვგულისხმობ, თუმცა დროებით, ანუ საეკლესიო ცხოვრებიდან დროებით სრულ მოკვეთას. მე არ ვარ მონარქი, მე ვარ ღვთისმოსამართლე, სრულიად მიმული ღვთისნებაზე, დანიშნული მიერ ღვთისა. და ჭეშმარიტად, მხოლოდ ჩემი მამაა თავი მისი ეკლესიისა. ამინ, დიდება ჩვენს მამას. და მე, მამას ნებისამებრ, წარმოვადგენ მართლსამართლიან მიუკერძოებელ ჭეშმარიტებას. მე ვიმტკიცებ არავითარ აღიარებას ნებისმიერი კარგისთვის. არამედ ყოველი კარგი საჩქარია მამასგან. მე არ ვარ კარგი, არამედ კარგის. ღმერთია მეთუნე, მაგრამ თიხა ვარ. ან გახადეთ მართხე სათნო და მართხილი მისი სათნო, ან გახადეთ მართხე დამპალი და მართხილი მისი დამპალი. რამე თუ მართხილიდან მართხე ცნობად მოვალს. სულიწმიდა ჩემში მოწმობს, რომ მისი ვარ. სხვა მტკიცება სულიწმიდის შეურაცხყოფაა. ყოველი სამბრძანებლო განაყოფი წინააღმდეგ თვისა გადაოხრებულია.
და ყოველი ქალაქი ან სახლი განაყოფი წინააღმდეგთვისა არ იდგება. მამას ნებისამებრ გადაითარგმნება ნაწერები და მეტს გაიგებთ. ვინმე შეიძლება თქვას, რომ მეტისმეტად მკაცრი ვარ, თუმცა ვერავინ აზრობრივად იტყვის, რომ მამას გმობას ან მართლწმენის გარყვნას ვიწყნარებ, ხოლო ორივე არასწორი იქნებოდა, რამე თუ არ წინასწარმეტყველი ღვთისა და საერთოდ არ მსურს ვინმეს მოკვეთა მჭირდებოდეს. ეს დიდი მტკიცებაა, თუმცა მამამ ჯამში საკმარისი მოწმობა უზრუნველყო. ნებისმიერი, რომელი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს თუ მიდიან ბავშვები სამოთხეში, არის არასაღი გონების. ისინი არიან წმინდანები, აღზრდილნი თავად ღვთის მიერ. რიტუალური უწმინდურობა არის ძველი აღთქმის რამე. რომ თქვა მართლმონათლული პიროვნება უწმინდურია, არის რომ შეურაცხყო მართლწმიდა სული ღვთისა. ვით აქ ვართ, მამას მიერ განვაცხადებ. თუ ნებისმიერი დააბრკოლებს ახალნამშობიარები დედის ეკლესიაში შესვლას, მართლპირი მამას წინაშე 6 თვე ანათემა იქნება. მამას ნება მართ მოიძულოთ სესხი. თუ იაჰვე არ აგებს სახლს, ამაო შრომობენ მისი მშენებელნი. ღვთლებმა და ღვთილმთავრებმა ჯვარი წესიერად გამოსახეთ. არ დააყენოთ ცუდი კარგად. არ დაუძახოთ უწმინდურს წმიდა. არამართმადიდებლები უბრალოდ წარმართები არიან. ავსტრალიის გარემ ღვთილმთავარ მაკარიოსს. შენი არავით არის საქმეა გავლენა მოახდინო მრევლის გადაწყვეტილებაზე, რომ გაიკეთონ ვაქცინა. მაგრამ შენი ამ ქვეყნიური კავშირების შეიძლება დაზიანდეს, არა? იცი, რომ ცნობამოსილი თანხმობა ვერ იქნებოდა გაცემული. იცი, რომ ვაქცინები დასრულნია აუკლული ბავშვების სისხლით. შენ არ ხარ უბრალოდ გამლელი. შენ ღვთილმთავარი ხარ. შენ გაქვს პასუხისმგებლობა. რა გაქვს პასუხად მამა ჩემისა, როდესაც აჩვენე ასეთი დაუდევრობა? ნუ იქნებით ისეთი თავხედები, რომ თავები იმართლოთ. ნებისამებრ ერთისა და მხოლოსა, სამწმინდა ღვთისა, მე ღვთისწული იაკობიელი იეშუასი, ვიძახებ მსოფლიოს ღვთილმთავართ პირველთ, მათ ორთა მეწყვილეთა ღვთილმთავრებთანა, რათა განვიხილოთ საკითხნი ჩვენთა ქვეყანათა მიღმა გამსდარნი და შემხებელნი კარგი საწესრიგისა სრულიად ამა მსოფლიოსი. გამოძიებათა დასრულების შემდგომ ნებავს მამას მსოფლიოს საეკლესიო კრება. ვთხოვთ, თავი მოუყარეთ ყოველ თქვენთვის ცნობილ უწესობას. სიტყვა მრავალ ადამიანს, რომლებიც ბოლო ხანში მწუხარების წნეხის ქუეში აღმოჩნდნენ. საბოლოოდ იყავით ძლიერნი მუდამართ ზეციურ მამაში და მისი შემძლეობის ძალაში. არ ვიცი რა ვასიტყო, როდესაც ადამიანის ტანჯვას ვხედავ. მამამ მასწავლა შეძლების დაგვარად თანაგრძნობა, პატივისცემა და რომ მახსოვდეს ჭეშმარიტება მასზე. სრული სიტყვა ხელმისაწვდომია ვებგვერდით. იაკობიელი წერტილი GITHUB_IO. On this final day in Singapore, September 13th, concluding his trip to Asia and the Pacific, Pope Francis spoke to young people at an interreligious gathering. Tutte le religioni sono un cammino per arrivare a Dio. Because every religion is a way to arrive at God. Dirò una comparazione, sono come diverse lingue, diversi idiomi per arrivare lì. Sort of a comparison, an example would be they're sort of like different languages in order to arrive at God. Ma Dio è Dio per tutti. But God is God for all. E come Dio è Dio per tutti, noi siamo tutti figli di Dio. And if God is God for all, then we're all sons and daughters of God. Ma il mio Dio è più importante del tuo. But my God is more important than your God. È vero quello? Is that true? C'è un solo Dio lì. E noi sono idiomi, cammino, lingue per arrivare a Dio. There's only one God, and each of us is a language, so to speak, in order to arrive at God. Qualcuno Sikh, qualcuno musulmano, qualcuno hindi, qualcuno cristiano, Indo, sono diversi cammini. There are different paths. Understood?
the instruments we use, they are earthly instruments. If I put a metallic spoon in my mouth, this spoon can transmit the virus or any disease to me. It's not. Ελέησον ημάς ο Θεός κατά το μέγελεος σου δεόμεθά σου επάκουσον και ελέησον. Κύριε ελέησον, Κύριε ελέησον, Κύριε ελέησον. Έτι δεόμεθα υπέρ του Αγιωτάτου και Επισκόπου Πάπα Ρώμης Βενεδίκτου και του Αρχιεπισκόπου και Πατριάρχου ημών Βαρθολομαίου και υπέρ του κατευθυνθήνε τα διαβήματα αυτών εις πανέργων αγαθών. დედა და დედოფალი ჩვენი ღვთის მშობელი დღევანდელი დღე გახლავთ იმ უფსკრულის გადალახვის დასაწყისი, რომელიც გაჩნდა ღმერთსა და ადამიანს შორის დაცემის მომენტიდან. დღეს დაიბადა ის, რომელიც გახდება კარი ძეღმერთის განკაცებისა, კარი, რომელიც იხსნება ზეცისკენ. ამიტომ ვიხაროთ დღეს, ვიხაროთ იმის გამო, რომ მოგვიახლოვდა ჩვენ ცხონების დასაწყისი, ჩვენი გამოხსნის დასაწყისი. ვეცადოთ ვიფიქროთ ყოლაწმინდა ღვთისმშობელზე დიდი სიყვარულით, დიდი მოგრძალებით, მადლიერებით, ახტაცებით და ვევედროთ მას, რომ გვასწავლოს მისი მიბაძვა, გვასწავლოს მისი სიყვარული და რომ თაყვანივცეთ მას ისე, რომ ღირსი გავხდეთ, ვიყოთ მასთან ერთად იმ მოდგმის ნაწილი, რომლისგანაც იშვა აი წმინდა გიორგისთვის ჭეშმარიტი გზა და ცხოვრება იყო უფალი ჩვენი იესო ქრისტე. მან სხვა გზა არც იცოდა, მას არც სურდა სხვა გზით სიარული და ამიტომაც დიდი სიმტკიცით და სიმამაცით შეუდგა ქრისტეს გზას. ამიტომაც ჩვენ გვიყვარს იგი, ამიტომაც ჩვენ ვეთაყვანებით მას. ისეთი ხარო სტანის სახელი ახსენო არ ახარგიზი არა აღარ ვახსენე არ ახარ გამოგზავნეთ მეუფეო სამშობლოს არ ვისავართმევთ ნურც ნურვინ შეხვეცილება თორე მისე დღეს დავაყრით ანგელოზებს და ანგელოზ და სწორებს გაეცინებათ სამშობლოს არ ვისავართმევთ ნურც ნურვინ შეგვეცილება თორე მისე დღეს დავაყრით ანგელოზებს და ანგელოზ და სწორებს გაეცინებათ ახლა კატო მიგვაქვს დიახნავთ მერტმა ყველას იშვება უღმესი მადლობა მოდი პატიოსული გრისების მოდი და ესე გაგონი ლა ესე ბრიყვებსან საგნის დაჭერა და თუ რა რეგისამასთან საუბარი
Premier and our ministers who have organized this great event. As you know, I have been vaccinated with both doses, and I would like to give this very strong message to all our brothers and sisters in New South Wales and in all Australia. The only solution that we have to get rid of the pandemic, the only light that we have to see at the end of the tunnel, is to get vaccinated. And I would like to encourage all the people, it doesn't matter if they are Greek or not, Christians or not, Muslims or whatever, please get vaccinated. Take the decision, don't hesitate, take the decision and act. It's not a matter that we have to protect our life or our health. We have to protect our society. We have to protect